რიცხვი, რომლებიც ყირიმის მიერთებას სიხარულით შეხვდნენ 23-დან 16%-მდე შემცირდა. ასევე მნიშვნელოვნად შემცირდა იმ ადამიანთა რიცხვი, ვინც მზად არის, რომ საკუთარი შემოსავალი ახალი მოქალაქეების დასახმარებლად გაიღოს. შეგახსენებთ, ერთ-ერთმა ბოლო გამოკითხვამ, რომელიც ლევადა ცენტრმა ჩაატარა, ასევე აჩვენა, რომ კარდინალურად შემცირდა იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც მხარს უჭერენ რუსული არმიის პირდაპირ მონაწილეობას უკრაინაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. ყირიმის მიერთების შემდეგ ეს რიცხვი 74% იყო, ბოლო გამოკითხვის დროს კი მათი რაოდენობა 41%-მდე შემცირდა. ერდოღანის პირველი ოფიციალური ვიზიტი პრეზიდენტის რანგში თურქეთის ახლადარჩეული ლიდერი ჩრდილოეთ კვიპროს ესტუმრა და თვითგამოცხადებული რესპუბლიკის ხელმძღვანელობა შეხვდა. ერდოღანმა აღნიშნა, რომ მიმდინარე კვირაში დაგეგმილ ნატოს სამიტსა და გაეროს გენერალური ასამბლეის სხდომაზე კვიპროსის საკითხის დაყენებას აპირებს. შეგახსენებთ, კვიპროსის დაყოფა 1974 წელს მოხდა, რის შემდეგაც სამხრეთ ნაწილს ბერძნული, ჩრდილოეთს კი თურქული სათვისტომოები აკონტროლებენ. საერთაშორისო საზოგადოება ლეგიტიმურად მხოლოდ სამხრეთ ნაწილის მთავრობას მიიჩნევა. ერთადერთი ქვეყანა კი, რომელმაც ჩრდილოეთ კვიპროსის დამოუკიდებლობა აღიარა, თურქეთია. ბრიტანელ ისლამისტებს შესაძლოა პასპორტები ჩამოართვან. ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა უკვე გამოაქვეყნა ახალი ზომების პაკეტი, რომლის მიღებასაც მთავრობა იმპირების მიმართ გეგმავს, რომლებიც შემჩნეული არიან ტერორისტულ საქმიანობაში. როგორც კემერონმა აღნიშნა, პოლიციას უფლება ექნება აეროპორტშივე ჩამოართვას ასეთ მოქალაქეების პასპორტები. საკანონმდებლო ცვლილებების მიზეზი ცოტა ხნის წინ ისლამისტების მიერ ამერიკელი ჟურნალისტის ჯეიმს ფოულის სიკვდილით დასჯა გახდა. გავრცელებულ ვიდეო მიმართვაში ისლამისტი მკვეთრად გამოხატული ბრიტანული აქცენტით საუბრობს. და რის შემდეგაც დადგინდა, რომ ეს ადამიანი ბრიტანეთის მოქალაქე იყო. ირანის პრეზიდენტმა ჰასან როუჰანიმ ქვეყნის სულიერ ლიდერებს მიმართა და მოუწოდა მათ გამოიჩინონ მეტი ტოლერანტულობა ინტერნეტისა და სხვა ციფრული ტექნოლოგიების მიმართ. როუჰანის თქმით, მსოფლიო ქსელი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია მეცნიერებისთვის და ასევე სასარგებლო ახალგაზრდებისთვის. ამასთან აღსანიშნავია ისიც, რომ ორი კვირის წინ ირანში თანამდებობიდან გაათავისუფლეს მინისტრი მეცნიერების გამოკვლევებისა და ტექნოლოგიების დარგში, რადგან ჩათვალეს, რომ ის ქეციფრიდა დასავლეთის წინაშე. ავარია მოხდა ბოლივიაში, ქვეყნის დასავლეთით ავტობუსი გადაყირავდა, რომელშიც უცხოელი ტურისტები იმყოფებოდნენ. ადგილობრივი ხელისუფლების ცნობით, ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად 10 ადამიანი დაიღუპა და 24 დაშავდა. გარდაცვლილებს შორის იტალიის, შვეიცარიის, ბოლივიის, ავსტრალიისა და პერუს მოქალაქეები არიან, დაშავებულები ასევე არიან კანადის, გერმანიისა და ჩილეს მოქალაქეები. ავარიის ზუსტი მიზეზი ჯერჯერობით უცნობია, მიმდინარეობს გამოძიება. დაბოლოს ჩინეთის სამხრეთ-აღმოსავლეთით გადაუდებელმა წვიმამ წყალდიდობა და მეწყერი გამოიწვია. ბოლო მონაცემებით სტიქიის შედეგად დაღუპულია სიმცირე 8 და 30-მდე ადამიანი უგზო-უკვლო დაკარგულად ითვლება. სტიქიის ზონაში დატბორილია საავტომობილო გზები და განადგურებულია საცხოვრებელი სახლების ერთი ნაწილი. მაშველებმა უკვე განახორციელეს 7000-მდე ადგილობრივის ევაკუაცია. სამაშველო და სამძებრო ოპერაცია რეგიონში ამ დრომდე მიმდინარეობს. ეგზახსა ჩამხთარსებული ბოლო ინფორმაცია მე ხოლმე გამშვიდობებით. გმადლობთ დავით.